Ოცნაური ვიდეო კლიპი CNN-ის ეთერში უკვე მეხუთე დღეა მსოფლიოში ცნობილმა ტელეკომპანიამ საქართველოს საინვესტიციო გარემოს რეკლამირება დაიწყო. კლიპი განსხვავებულია იდეის ავტორებმა აირჩიეს ხერხი, რომლისთვისაც დღემდე არავის მიუმართავს. 30-წამიან ვიდეო რგოლი სამი მთავარი სეგმენტისგან შედგება: ზეიმი, კითხვები და პასუხები. რატომ დაიწყო დასავლური მედიით საქართველოს საინვესტიციო გარემოს რეკლამირება და რა შედეგს ელოდებიან მთავრობაში? ნახეთ ნოდარ მელაძის სიუჟეტში. საქართველოს ამ კლიპით შეეცადა წარედგინა თავისთავად საერთაშორისო ასპარეზზე არა ტრადიციული მეთოდით, როგორც უცხოეთში არ აკეთებენ. კლიპი უცნაური, იდეა კრეატიული, მიზანი ქართული საინვესტიციო გარემოს რეკლამირება. უკვე 5 დღეა CNN-ის ეთერში ეს ვიდეო რგოლი ტრიალებს. What's that shiny dot there? Georgia having a party? Hello people. What's going on? We are celebrating being diversity progress to combat corruption. Right, and that's by Transparency International. Adversity and ease of doing business in Central and Eastern Europe. And that's according to the World Bank. Yay! You guys never give up, do you? უცნაური სარეკლამო რგოლი მსოფლიოს ფინანსური კრიზისის გავლენით შეიქმნა. იდეის ავტორი ფიქრობს, რომ პოსტკრიზისულ ეპოქაში კლიპებიც განსხვავებული უნდა ყოფილიყო. იფიქრეს ბევრი, საბოლოოდ კი სამ მთავარ სეგმენტზე ჩამოყალიბდნენ: ზეიმი, კითხვები და პასუხები. რეკლამა რეალურად არის იმაზე, რომ საქართველოს ზეიმობს რაღაცას და კრიზისში ზეიმი თავისთავად არის რაღაც გამონაკლისი. შესაბამისად გამონაკლისი, როდესაც ისმევა კითხვა, ანუ მსოფლიოს აქვს კითხვას, ხალხო რას აღნიშნავთ? ჩვენ აღნიშნავთ იმას, რომ ვართ პირველები კორუფციასთან ბრძოლაში, ანუ პროგრესში კორუფციასთან ბრძოლისა, და ასევე ვართ პირველები ბიზნესის გაკეთების სიმარტივეში. A lot can happen in 60 seconds and at iDesk every სოფლიოს დამყვან არხებზე საკუთარი საინვესტიციო გარემოს რეკლამირება უკვე კარგად დამკვიდრებული ტენდენციაა. ინვესტიციების მოსაზიდად ამ გზას მიმართავენ განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებში. ფინანსთა მინისტრს იმედი აქვს, რომ განსხვავებული რგოლი საქართველოს ახალი ინვესტიციების მოზიდვაში დაეხმარება. ადამიანი, რომელიც CNN-ს უყურებს, შეიძლება გადაამოწმოს, ხო? საქართველოს აკრიფოს და იქ ინგლისურად ხმაისმის იწერება, რომ ას ნომერ პირველი კორუფციასთან და რაღაცა. რომელიც აკრიფავს, ეგრევე ამოუგდებს, კი. ეგრევე ამოუგდებს დაუშვათ ეს თვითონ კლევას სოფლიო ბანკის მიერ რაც არის ჩატარებული. ეს არის პრაქტიკულად ისეთი უტყუარი ტიპის PR კამპანია, რაც ძალიან პოზიტიურია. რა აქ ისე არის, რომ რაღაცას ვალამაზებთ, ან რაღაც ისე გადავწევთ, რაც არც ინტერპრეტაცია არ ხდება. კი, სრული რეალობის ასახვა ხდება, პრაქტიკულად ასეთნაირად არის გადაცემული. What's going on? ეს ქართული საინვესტიციო გარემოს ოფიციალური რეკლამაა. This is Al Jazeera. ეს კი არა ოფიციალური. ფულის ჩადებას მსოფლიო საინვესტიციო კომპანიებს ქართულ ბიზნესში უკვე მეორე დღეა დასავლური და არაბული ტელეარხების ეთერში მიხეილ სააკაშვილი ურჩევს. მთავარი არგუმენტი, რომელიც პრეზიდენტს ინვესტორებისათვის მოყავს, ქვეყანაში კორუფციის დაბალი დონე და დაბალი გადასახადებია.